როგორც ჰარვარდის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები ხდებიან ხოლმე კაი-კაი სამუშაოებზე, ასევე თიაგო ბეჯიშვილის აკადემიის საუკეთესო ბავშვები ხდებიან პატარების დიდ შოუში. შემეგებოთ კიდევ ერთი ამომავალი მოცეკვავე, ვარსკვლავი სესილი ფანდანი. აბა, როგორ ახარ? კარგად თქვენ? რამდენი ხანია ცეკვა გადასარევად ვარ? აა მე თიაგო ბეჯიშვილთან დავდივარ უკვე 3 წელი, თორე ისე სხვა ცეკვებზეც დავდიოდი 2 წელი და გამოდის 5 წელი რაც დავდივარ ცეკვა. ჯამში გამოვიდა 5. და ბოლოს აღმოჩნდი თიაგო ბეჯის ცეკვის აკადემიაში. გრიგოლ ბარბაკაძესთან რატო გამიჩნდა ეს ეჭვი, არ ვიცი. იმიტომ რომ აქვს? ვიცნობ ხო იცი? უნდა ამატირო აქა. ვეცდებით რომ აყურებლამდე მივიტანოთ ემოცია. ძალიან კარგი. Ну, деда, ხვდები, ფერზე ხვდები, რომ დედაა. დედას რა ქვია? ირინე ჩართოლანი. ანგანი ჩართოლანი, მოგვაითხარით. ეს ართ. ეგ არის, ხო? აჰა. ყოჩამ. ხოთქო, ხოთქო. იცი სვანური? მეც მისვანური, მაგრამ ისე ლაპარაკი არ ვიცი კარგად. გეგმები რა გაქვს? აა, კონდა პროალის კონკურსის ფინალში გავედი და ივლისში გავდივარ კონკურსზე ფინალში. რა ის კონკურსის ფინალი, სადარი ეგა? აა, იტალიაში. კონტემპორარი ბოდიში? იტალიაში. იტალიაში მიდი ხარ? ხო, ზაფხულში მივიდა იტალიაში, რადგან კონდა პროალის კონკურსის ფინალში გადავედი. და ეხა მიკროწავალ ადგილებს მოგცემენ და ხო და ეხა იტალიაში რო ჩახვალ შენ აუცილებლად უთხარი რომ ფანგანი რო ეწერება იქა. ესე დაეჭდებიან ეგენი. რომელი რო საიდან ახარ? რომ ფლორენცია, ისა რა ქვია, სიცილია, თუ საიდან? შენ უთხარი რომ სვანი ხარ, თორე იტალიელი ეგონა ფანგანი. აიგე? ხო, უთხარი რომ ფანგანი არის ფანგანი. გოიგე ესე უთხარი, სვანურია თქო. კაი, ვეტ. ეხა ჩართოლანს დაუბრუნე. ჩართოლანი? დიახ, გისმენთ. ეგეც ხო სვანურია? რა თქმა უნდა. იცი სვანური? კარგად. კარგად. რამე მასწავლე მე დავდივარ მარტო მეგრული ვიცი. გრიგოლ შენ რა სიტყვი? სესილის ჩაუსწორებდი რომ ბავშვმა ცოტა ვერ ჩამოაყალიბა სადიღებს მონაწილეობას მაყურებელს უნდა მიმართო რომ სესილიმ ამ პერიოდში მოახერხა და ევროპის ჩემპიონატის ფინალში 15 საუკეთესო. აა ევროპის ჩემპიონატი, ამი? კი ბატონო. ამას არ მეუნები ბოკო. топ 15-ეულში გადავიდა, სადაც ჩვენ გადაგზავნილი გქონდა ვიდეო 85 ქულიანი კატეგორია უნდა დაეძლია, სადაც მან მიიღო მონაწილეობა, გადალახა და ივლისში მივიღებთ ჩემპიონატზე მონაწილეობას. ასევე ახლო მომავალში საერთაშორისო ტურნირზე ასევე იტალიაში იღებს მონაწილეობას, მაგრამ თვითონ არ იცის ეს ყველაფერი და ეხლა გაიგო? საერთაშორისო ტურნირის შესახებ ეხლა გაიგო, კი. მადლობა სიურპრიზისთვის, ექსკლუზიურად. რავლენს ეკოა კონტემპი რა? აა კონტემპი რა ვიცი, ეკოა ქართულ მუსიკაზე. დიახ, და ეს მერცხალზე არის და ანუ შემოდგომა ქვია თვითონ ცეკვას. შემოდგომა ქვია და როგორ მივიდის მერცხალი თვილ ქვეყნებში? მოდი ვნახოთ სესირის ძალიან მაგარი კონტემპი, რომელსაც ქვია შემოდგომა. შემოდგომის ნისლია მიფრინავენ მერცხლები, მიფრინავენ მიდიან, ნუ თუ შენს გამეცლები. Yeah.
ისევ გაზაფხულდება გაიშლება ღვავი Браво. ძალიან მაგარი გოგო ხარ. ნახე და მაგ შენთვის. ჯოჯოსო. კორეა. 6 წელი საქართველოსში დიდებისთვის და პატარებისთვის ყოველად ბედნიერება მოაქვს. მადლობა შენ. კიდე ერთი რამე მაქვს კიდე შენთვის გადმოსაცემი. გადმე არა, უფრო სწორედ თვითონ გადმოგცემს. ლოკომოკოს ლომი სტუდიაში. ეს ლიფანგანი იყო თქვენ წინაშე. ბრავო!